ტაქსის მოვალეوار დაახლოებით 3 წელია უკვე. რამ ისეთი მდგომარეობა, რომ გაუსადლესია ქალაქში მოძრაობა. არის საცობები, არის დაზიანებული გზები. ვიწევ შემოვლითი გზებით სიარული, რაზეც მგზავრებს გადახდა, აღარ შეუძლიათ უკვე თანხა მეტი უწევს. ვერ იხდის მგზავრი თანხას და იძულებული ვართ, რომ აი ესე ვიდგეთ რა უსაქმურად რო იტყვიან. მაქვს მრავალმხრივი უმაღლესი განათლება. მაგრამ დღესდღეობით ტაქსის სრული სტრიალი მიწევს. ვარ ტექნიკურ მეცნიერებათა დოქტორი, მაგრამ ამჟამად კიდე გამოდ განათლებული ტაქსის მძღოლი. ეს ალბათ ცხოვრება მოიტანა ეს. იმედი მაქვს, რომ ჩადგება კალაპოტში რაღაც და გამოსწორდება.